აქ ჩემი აზრით თავარი არის ის, რომ ხელისუფლება ახლა ცდილობს, რომ აი ეს ასე ვთქვათ, აი ამ რუსული კანონის სუბიექტები, ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია, წარმოაჩინოს ერთ მცირე ჯგუფად, რაღაც მაგალითად 400-500 ან 1000 ადამიანი, რომელიც მათივე თქმით რაღაცა ქვეყანას უშავებს რაღაცას. მაგრამ ეს არის რეალურად 100,000-ობით ადამიანი, ხო? ის ადამიანები, რომლებიც სარგებლობენ აი ამ სერვისებით, იგივე მაგალითად ორგანიზაციები, რომლებიც ეხმარებიან თუნდაც ზარადობის მსხვერპლ ბავშვებს, ზარადობის მსხვერპლ ქალებს, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა თემებზე. ნახოთ ხო აი მაგალითად რომ შევიდეთ წიგნის მაღაზიაში, უამრავი წიგნია, რომელსაც აწერია, რომ გამოცემულია მაგალითად ამერიკის საელჩოს დაფინანსებით. იმიტომ რომ არის მომენტები, რომ ქართველ გამომცემლობებს მაგის საშუალებაც არ აქვთ. შევიდეთ უნივერსიტეტებში, ნახოთ უამრავ ფაკულტეტს, რომლებიც არის დაფინანსებული მაგალითად იგივე თუნდაც USAID-ის მიერ. იმიტომ რომ რეალურად ამას ჭირდება ძალიან დიდი რესურსი, მაგალითად მოიწვია უცხოელი პროფესორები, შემოიწონა უცხოური სახელმწიფოებები და ანუ ეს ყველაფერი, ეს სტუდენტები, ვინც ამ ყველაფრით სარგებლობენ, შეიძლება ითქვას, რომ დარჩებიან ამ ყველაფრის გარეშე. და იგივე თუნდაც კულტურა. აი მაგალითად რომ გავიხსენოთ, თუნდაც 2 წლის წინ ამერიკის მაშინდელმა ელჩმა პირობითად ყვარელში დაეხმარა ამერიკის საელჩო ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო მუზეუმს, რომელიც იყო ძალიან ძიმე მდგომარეობაში, თუნდაც იმისთვის, რომ ექსპონატების გასანათებელი ნათურის ყიდვა არ შეეძლოთ და მაგალითად საელჩომ უყიდა ის ნათურები. დაეხმარა ყვარელში ერთ-ერთ საჯარო სკოლას, რომელსაც კომპიუტერები არ ჰქონდა მოსწავლეებისთვის და უყიდა კომპიუტერები. და ეს დახმარება არის ანუ ძალიან ბევრი, ამას ცხადი აქვს ვერ ჩამოთვლი და დარწმუნდა. აი ლაპარაკი იმაზე, რომ რაღაც გამჭვირვალობას ითხოვს ხელისუფლება. ну жерти абсурдია დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა თქვა რომ რა პრობლემაა დეკლარაციების შევსება რატომ არ გინდა თუ ანუ საერთოდ დეзинფორმაციის რა მასშტაბია წარმოიდგინეთ რა დეკლარაციის შევსებაზე ლაპარაკობს გარდა ამისა ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი რომელსაც ეს ევალება ისედაც ამოწმებს ანუ რა რის გამჭვირვალობას ითხოვენ აბსოლუტურად გაუგებარია პლუს დონორი და თავად ის ორგანიზაცია რომელიც თქვა გრანტის მიმღებია ისიც ანგარიშს აკეთებს ანუ საერთოდ არაფერი არ არის დამალული და ვერც იქნება დამალული აქედან გამომდინარე ლაპარაკი იმაზე რომ რაღაც გამჭვირვალობის გამო ხდება ეს არის აბსურდი ალბათ დამეთან. ხადია, ანუ ეს არის უსინდისო ტყუილი და დეзинფორმაცია და ასევე ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, რომ თითქოს ისინი აი ამ რაღაცა შავი და ფარული გზებით აკეთებენ რაღაცებს. ადამიან, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციები თუ სხვადასხვა ქვეყნები გეხმარებოდნენ და ჩვენ ხო ვიცით ხო, რომ რეალურად გზასაც კი მითაგებენ ევროკავშირის დაფინანსებით მაგალითად, ან რაღაც იგივე ჯურის მონასტერი ვერ აღვადგინეთ, ამ ამერიკელებს რომ ფული არ გადაეხადათ იმაში და ესენი გეხმარებოდნენ და შენამათ ეძახოდნენ რა რაღაცა თავის გავლენებს ატარებენ და ადამიანები რომლებიც აი ჩემი კოლეგები მაგალითად სამოქალაქო საზოგადოებიდან დღედაღა მართლა დაუღალავად მუშაობენ დარწმუნებული ვარ რომ მაგალითად უცხოეთში რო წავიდნენ ან რაღაც ბიზნეს სექტორში იმაზე 10-ჯერ მეტი ანაზღაურება ექნება